სანამ დავიწყებ ჩემს რუბრიკას, ეს აუცილებლად უნდა ვთქვა. თებერვალში ჩვენ გვქონდა Beauty Box-ის ყდაზე კარლო კაჭარავას ნამუშევარი და ამ პროექტის განხორციელებაში ძალიან დაგვეხმარა მისი არაჩვეულებრივი და ლიკა კაჭარავა, რომელიც იყო ჩვენი სტუმარი. ჩვენ ძალიან დავმეგობრდით ამ პროექტის და ამ ინტერვიუს შემდეგ და აღმოჩნდა, რომ ეს იყო მისი ბოლო ინტერვიუ და ამიტომ აქედანვე მინდა რომ დავემშვიდობო ლიკას, მადლობა გადაუხადო იმისთვის, რომ კარლო კაჭარავას უნიკალური მემკვიდრეობა მოუყარა თავი და დაუტოვა საქართველოს, მადლობა გადაუხადო Beauty Box-ის სახელით იმ პროექტისთვის, რაც ერთად გავაკეთეთ და ვუსამძიმრებ მის ახლობლებს. ძალიან ვუერთდებით ამ იმას და ძალიან სამწუხარო ფაქტი იყო და ძალიან მცირე დროში, რომელშიც ჩვენ ერთად გავატარეთ ამ სტუდიაში, ძალიან დამამახსოვრდა და ძალიან თბილი მოგონებები დამრჩება ამ ადამიანზე და კიდევ ერთხელ უსამძიმრებ ყველა მის ახლობელს, უსამძიმრებ სრულიად ჩვენ საზოგადოებას და მართლა შეამყოფოს მის სულვერტმა და საინტერესო სამწუხარო ინფორმაცია. ახალგაზრდა. მე რომელიც მართლა რამდენი საინტერესო და კარგი ისტორია დაგვიტოვა ბატონი კარლოს შესახებ. მადლობა მას და ნინიკო, გამეხარდა შენი დაბრუნება? მეც გამეხარდა მომენადრე. პორტუგალიაში მოგზაურე პირველად? პირველად სხვათა შორის კი და სულ მესმოდა საოცრებები ამ ქვეყნის შესახებ და ვახერხებ. აი ყველაზე ლამაზი, არ შემიძლია რომ აკითხო, რა შთაბეჭდილება ჩამოიტანე იქიდან? იცი რა, მართალი გითხრა, ერთი რომ გამოვყო, ცოტა ალბათ გამიჭირდება, იმიტომ რომ საბედნიეროდ ლისაბონშიც, პორტოშიც და ნუ იქვე მიმდებარე ცენტრში და ასე შემდეგ ბევრ ქალაქში, სადაც ვახერხე ყველგან შევეცადე რომ მაქსიმალურად მომესწრო დათვალიერება მართლაც ულამაზესი ქალაქებია და არაჩვეულებრივი არქიტექტურა შესანიშნავი იყო მართლა მიჭერს გამოყოფა იმიტომ რომ იმდენად საინტერესო იყო მათი არაჩვეულებრივი ნამუშევრების სასახლეები თვითონ ეს სამლოცველები რომელიც მართლა რაღაც ხელოვნების ნიმუშია ყველაფერი ეს არაჩვეულებრივი არქიტექტურა რაც გარეთ არის, მაგრამ იცი რა, ყველა ქალაქს აქვს ესეთი რაღაც თავისი განსაკუთრებული, მაგრამ ამ გარემოს და ატმოსფეროს და ყველაფერს ქმნის, მაინც ქმნიან ადამიანები და მე მაგალითად არ დავასახელებ რა თქმა უნდა, მაგრამ ერთ ქალაქში ვარ დამყოფი, რომელიც არის ულამაზესი, მაგრამ ეგ განსაკუთრებით დავამახსოვდა რაღაცნაირი, აი ცივი დამოკიდებულებით ხალხი საუბრობ. ხო და აქ პირიქით, აი მართლა, აი ეს ყველაფერი, ეს საოცარი არქიტექტურა და ეს ხელოვნების ნიმუშები, რაც ამ ქალაქში არსებობს, ნამდვილად მოაქვს აი ამ არაჩვეულებრივ დამოკიდებულებას და სითბოს ადამიანებისგან. აი მართლა აი ამ საოცარ განწყობას ქმნიან ადამიანები, შემიძლია ვთქვა, რომ კარგი ხასიათის ადამიანები ამ ქვეყანაში და ეს კიდევ უფრო ალამაზებს მთლიანად იმ გარემოს და ნუ რა თქმა უნდა ემოციურად ახლა ჩვენთვის კიდევ რაც მნიშვნელოვანია ქეთევან დედოფლის წამების ამსახველი პანო არსებობს ლისაბონში ყველა ვიცით ალბათ და იმის მონახულებაც მოვასწარი და ემოციურად ეს ჩვენთვის თქვა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო თუმცა მართლა იმდენი ლამაზი ადგილია რომ ერთის გამოყოფა ნამდვილად გამიჭირდება. დიდი მადლობა ამ ემოციების გაზიარებისთვის. მე უკვე ვხედავ რომ ჩემი სტუმარი ემზადება სტუდიაში შემოსასვლელად. დღეს ჩემი სტუმარია ძალიან აი ესეთი ლამაზი, დამოუკიდებელი, თავდაჯერებული, ძლიერი, საინტერესო გოგო, რომელიც ძალიან თამამად საუბრობს თავის ტრანსფორმაციაზე, ვიზუალურზე თუ ცხოვრების სტილზე. აქედან გამომდინარე, მისი ისტორია ბევრმა უკვე იცის და მისი ისტორია ბევრისთვის მოტივაციაც გახდა. თუმცა დღეს მინდა მასთან ერთად ვისაუბრო ამის შემდგომ პერიოდზე, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანია, როდესაც რადიკალურად იკლებ წონაში თუ იცვლები გარეგნობით და ცვლის შენ ცხოვრების სტილს, ძალიან მნიშვნელოვანია შემდეგ ამ ყველაფრის შენარჩუნება და საინტერესოა როგორ უვლის თავს და მოდი ვთხოვოთ სტუდიაში, რომ გაგვიზიაროს ეს ყველაფერი. ის არის ჟურნალისტი, ახლა უკვე ძალიან წარმატებული ბლოგერი.
და იაკო ჭალაგანიძე არის დღეს ჩვენთან იაკო, დიდი მადლობა, რომ მოხვედით ჩვენთან. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. და მე ვიცი რომ შენ ამაზე ბევრჯერ გისაუბრია და ამიტომ გგონია რომ ყველა მიცის შენ ისტორია თუმცა აგერ მაგალითად დარწმუნებული ვარ თემიკომ არ იცის რომ იაკო პანდემიის შემდეგ დაახლოებით 80 კილოგრამი დაიკლო და რადიკალურად შეცვალა თავისი ცხოვრებაც ამ ყველაფერთან ერთად. მოდი სანამ აი კონკრეტულად beauty რეჟიმზე და თავის მოვლაზე გადავალთ, მაინტერესებს შენთვის რა არის სილამაზე და რასთან ასოცირდება. Ну, ეს ალბათ ისეთი თემაა, რამდენი ადამიანიც ვარსებობთ, ყველას თავისი რაღაც შეხედულება აქვს და ну, ჩემთვის სილამაზე არ რაც ზუსტად ვიცი, არ არის ვიზუალური თვალსაზრისით. ალბათ უფრო შინაგანი მდგომარეობა, აი თვალებში ის ნაპერწკალი, რაც ყველა ადამიანს უნდა გქონდეს, აი მაქედან იწყება მე უკვე სილამაზე და ვფიქრობ, რომ შინაგანი მდგომარეობა გამოხატავს შემდეგ უკვე ვიზუალურ მხარეს. ნამდვილად ასეა, რომ ყველას თავისი აღქმა აქვს და იმიტომაც ყველა სტუმარს ვეკითხები და ჩემი გამხსნელი კითხვა არის ეს. იაკო, აი რო გადავიდეთ ამ post პერიოდზე. იმაზე აღარ ვისაუბროთ, როგორ მოახერხე ეს წონაშეკებები. ალბათ ყველა მიცის უკვე და ხო, ბევრჯერ გითქვამს და ბევრმა იცის და ძალიან მნიშვნელოვანია აი შემდგომი პერიოდი. როგორ, აი მთავარი რა არის აი ამ წონის შენარჩუნებაში და უკვე ახერხებ ამას ბევრი წელია. კი, უკვე თითქმის მე-6 წელი დაიწყო. მთავარი არის ის, რაც აქამდე არ ვიცოდი, არ მქონდა ამ ხელწონა არც არასდროს არ დამიკლია, მაგრამ აუცილებელია ჩვენი თავის კონტროლი. რა ვიცნობ ბევრ ადამიანს, ვინც აი 20-25 კილო დაიკლო და მე აი მოვიმატე. ეს გარდაუვალია, ანუ მომატება აუცილებლად მოხდება, როგორც კი შევაჩერებთ ჩვენი თავის კონტროლს. პირველ რიგში უნდა ვისწავლოთ ჩვენი სხეული, მოვუსმინოთ ჩვენ სხეულს, უნდა ვიცოდეთ რა გვიხდება, რა არ გვიხდება. ზუსტად ვიცი რომელ საათზე რას მივირთმევ და მეორე დღეს რამდენი გრამი და კილო მექნება მომატება. ძალიან შესწავლილი მაქვს. მაგრამ პირველი არის ის, რომ აუცილებლად სულ უნდა ვაკონტროლოთ ჩვენი თავი. და მშურს ისეთი ადამიანების არსებობენ სხვათა შორის, ვინც არ ჭირდებათ კონტროლი და არასდროს მის ფორმებს არ უხვევენ მთელი ცხოვრების განმავლობაში არიან ერთი და იგივე კილო. ჩვენ შენ ჩვენ ვერ. იაკო და იცი რა მაინტერესებს შენ ქონია ეს პერიოდი, რომ მას შემდეგ რაღაც ეხა 2-3 კილოგრამზე არ ვსაუბრობ. ქონია. აი ეხლა ზამთარში ახალი წლის პერიოდში 8-დან 10 კილომდე მოვიმატე. მაგრამ როგორც კი ვხვდები, რომ უკვე ძალიან გამიქცა წონა, ეგრევე ვიღებ ტელეფონს და მივმართავ ჩემ გამომწერებს, რომ ვიწყებ. ანუ იმათთან რო ვდებ პირობას, უკვე ვერასდროს ვერ დავარღვევ. ჯერ გარეთ გავდივარ, მიყურებენ რა შჭამ, როგორ ჭამ, ძალიან ის დამეწყო უკვე, რომ აი რაღაცა საათის მერე რომ იციან, რომ კლების პროცესში ვარ, ვერ დავჭდები სახალხოთ და ვერ დავიწყებ ჭამას. თან ისეთი ჭამა მიყვარს, რომ აი რა ვიცი და. ამიტომ რომ ვიძახი, რომ ვიწყებ უფრო დასაფასებელია, როდესაც ეს ძალიან გიყვარს და თან მინდა აღნიშნო, რომ ბევრი ბლოგერი არსებობს დღეს, თუმცა აი შენი გულწრფელობა და შენი მე ვფიქრობ ის მომენტი, როდესაც შენ ყოველთვის ცდილობ რომ აჩვენო მანამდე და მერე, იმიტომ რომ მანამდე, როდესაც თავისთავად დიდად არ მოწონთ, არავის იმის ჩვენება არ უნდა და შენ ამას თამამად აკეთებ, ამიტომაც მოიპოვა ასეთი ნდობა და ძალიან ბევრი ადამიანი გისმენს, გიყურებს, მაგალითად ჩემი მეგობარი ფუფა, რომელიც თვითონ ძალიან კარგად გარკვეულია ამ ყველაფერში, მაგრამ მხოლოდ შენ გისმენს და ესეთი ბევრია და ის ზუსტად ამიტომ, რასაც ეხლა ყვები. მე მაინტერესებს ეხლა რომ შენ როგორც ვიცი, ბევრი დაუშვათ ჩარევა იქნება ეს თუ ოპერაციებიც კი დაგჭირდა იმისთვის, რომ რაღაცა ფორმა შეინარჩუნო. თუმცა ძალიან ბუნებრივად გამოიყურები.
ესეც უნდა აღინიშნოს და აი თუ შეგიძლია რომ მოგვიყვე რა თან მიმდევრობით და რა პროცედურებია თუ ოპერაციები გაიკეთე იმისთვის რომ ვერ იტყვი ნამდვილად რომ შენ აი ესეთი რადიკალურად სხვა ფორმის და წონის ესე იგი, პირველი კლების შემდეგ ჩემი პირველი მიზანი იყო, რომ ეს ზედმეტი კანი მომეშორებინა, იმიტომ რომ ვიზუალურად იმდენად არ იმჩნეოდა ეს 80 კილოს დაკლება, რამდენადაც მერე შემემჩნდა რა და ნუ პირველივე იყო რომ უნდა გამეკეთებინა ოპერაციები, დავურეკე ჩემს ექიმს, ვისთანაც გავიკეთე, ჩავეწერე ვაკურიანიდანვე და მეუბნები რომ ჯერ კონსულტაცია არისო საჭიროა და მე ვუთხარი, ანუ არ მე ვიცი რომ ჭირდება და თან რამდენიმე ეტაპად ოპერაცია მჭირდებოდა და მინდოდა რომ სულ სწრაფი ვარ ზოგადად და დროზე მინდოდა, აი სანამ ყველამ ნახავდა ამ პანდემიის მერე, ბარემ მინდოდა რომ სრულყოფილად ვენახე და ჩამოვიდი ეს დაკლება მოხდა პანდემიის პერიოდში, ხო? პანდემიის დროს, როდესაც ვიყავით ხალხი ყველანი გამოკეტილები და არა და პირიქით გამიგია რომ პანდემიის დროს მოვიმატე იმის მერე ჩემთვის არ ვიცი პანდემია იყო, აი ვერასდროს ვერ ვიტყვი რომ ეს რა ცუდი პერიოდი გამოვიარეთ, იმიტომ რომ ჯერ მთელი ოჯახი ერთად ვიყავით მთელი წელიწადნახევარი და მერე ეს იყო ჩემი ახალი ცხოვრების დასაწყისი. ხო, შემდეგი იყო რომ ჩავეწერე ოპერაციებზე, ჩამოვედი და გავიკეთე ორ ეტაპად 3 ოპერაცია, 3 ზონა. ნუ პირველი ოპერაცია იყო მუცელი, სახელი აბდომინოპლასტიკა და კერდის ოპერაცია, რომელიც 6 საათიანი ოპერაცია იყო. ერთად კი, ანუ იყო ლაპარაკი რომ ცალ-ცალკე გაგვეკეთებინა, მაგრამ მინდოდა რომ გავიღვიძებდი რომ სხვანაირი ყოფილიყავი და შემდეგი 6 თვის მერე უკვე იყო კლავების ოპერაციის გაკეთება და დავასრულე აქ ჩემი პლასტიკური ჩარევები. აი სხვათა შორის ძალიან იცის ასე ვთქვათ შეყოლა ყველაფერმა და დამოკიდებული ხდება ზოგი ადამიანი, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ რაღაც ელემენტარულ ნაკს არ ხედავდე შენ თავში, შეიძლება მარტო შენ იცოდე ისეც და როდესაც გააქვს ამის შანსი რომ გამოასწორო და შედეგს ხედავ ერთხელ ორჯერ, მერე უკვე ამ ყველაფერზე დამოკიდებულები იცი რა, მე მივხვდი ჩემს ექიმთან რომ მივდიოდი ხოლმე ვეუბნებოდი რომ ეხლა ვხვდები მეთქი, რატო ხდებიან დამოკიდებულები თქო. ჩემს შემთხვევაში იმიტომ შეიძლებოდა რომ გამხდარიყავი დამოკიდებული, რომ გამიქრა ამ ნარკოზის შიში, ნარკოზიდან გამოსვლის შიში, ტკივილი რომ მეგონა რომ გაუსაძლისი იქნებოდა და არ იყო და ძალიან მარტივად გადავიტანე, აი ამის გამო შემეძლო რომ კიდე რამდენიმე ოპერაცია გამეკეთებინა, მაგრამ ნუ არ დამჭირდა. და კარგია რომ ჯანმრთელად და ჯანსაღად უყურებ ამ ყველაფერს, თორემ მაქსიმალური ბუნებრიობა იყო ჩემი მოთხოვნა ამ ოპერაციების დროს. და ჩანს კიდევაც. ეხლა აუცილებლად მინდა კითხო, სხეული გავიგეთ და ბევრად მარტივია ამ ჩარევებით თუ ოპერაციებით სხეულს მიხედო. ზოგადად მოშვებული კანი ეს არის პირველი პრობლემა, რაც დგება ხოლმე ზედმეტი წონის დაკლების შემდეგ, მაგრამ რა უქენი სახეს? ეს არაჩვეულებრივად რო გაქვს კანი. ესე იგი, პირველი მინდა ვთქვა რომ სახეს თავიდანვე იალურონია, აი პირველ რიგში ჩემი სახის ამ მდგომარეობაში ყოფნა მე ვფიქრობ რომ გამოიწვია იმან რომ დავიკელი ჩემით, არა ბარიატრიით და სწრაფი კლება არ ყოფილა და უფრო ჯანსაღი ამბავი იყო ჩემსკენ. ეს პირველი ამბავი. მეორე, მოკლედ აი ამ კლების მერე გავერკვიე, ანუ დამატენიანებელი რო დამატენიანებელია ცხოვრებაში არ ვიყენებდი არაფერს. და ამის მერე დავიწყე აი ყველაფერში გარკვევა და ნუ მთელი ამბები. აი უკაცრად რატო? რადგან ჭარბი წონა გქონდა, ეს ყველაფერი არ გინდოდა თუ აი ნახე როგორ იყო პანდემიის პერიოდში, სავარაუდოდ სადღაც კი ძალიან კომფორტულად ვგრძნობდი თავს და კარგად ვიყავი, მაგრამ ალბათ სადღაც ჩემი ქვეცნობიერის სტრესი იმხელა იყო, რომ დამემართა აკნე. ოღონდ ძიმე ფორმებში მქონდა ეს აკნე და რა თქმა უნდა მე როგორც ადამიანი რომ დღეს და ეხლავე მინდა ყველაფერი მივმართე ექიმს რომელმაც მითხრა რომ აი რაღაცა საცხებით იქნებ ჩავაქროთ ვერ დაველოდებოდი ხა საცხებს რო შვიდით ვერ უნდა ისვა და მაინც რო გამონაყარი გაქვს
დაბლია ის მძიმე ცნობილი წამალი, რასაც აკნეზე ნიშნავენ ხოლმე და იმის შემდეგ დავიწყე უკვე აი ამ საცხების გამოყენება, აკნესკენ მიდრეკილი კანისთვის რაღაცა დასაბანები, მოკლედ აი აქედან დავიწყე ნელ-ნელა გარკვევა სახის ამბავში და ეხლა ამ ბოლო პერიოდში მივახმარე აპარატული პროცედურები. და იცი რა მინდა გკითხო აპარატურულ პროცედურებზე კიდე ცალკე გკითხავს სხეულისთვისაც და სახისთვისაც, მაგრამ აი ვიცი რომ ძალიან ბევრი დადებითი და გეტყობა კიდეც ასხივებ ამას, რომ ბევრი დადებითი რამე მოხდა აი ამ შენ ცხოვრებაში ამ ტრანსფორმაციის შემდეგ, მაგრამ თუ არის რამე უარყოფითი, რასაც იტყოდი, მე ვგულისხმობ ამ წუთას ვიზუალურს, აი ზოგ შემთხვევაში ვინც იკლებს რადიკალურად გამიგია რომ ზოგს თმის ჩვენის პრობლემა აქვს, ზოგს სხვადასხვა რაღაცა ჯანმრთელობის. აი შერას ჩემ შემთხვევაში კლებამდეც და კლების შემდეგაც ვარ რკინა-დეფიციტური ანემია მაქვს და თმის ცვენა გამიასმაგდა, მქონდა უსქელესი თმა და ნუ აი ძალიან შემითხელდა და ოღონდ ეს პერიოდი არ ვაქცევდი დიდად ყურადღებას რა, ნუ აი ეს ბუღუჯები რომ წვიოდა ხოლმე, ვიძახდი რომ ნუ ალბათ, მაგრამ არ ვნერვიულობდი, იმიტომ რომ ამოდიოდა ის დაცვენილი თმები. ამ ბოლო პერიოდში მივაგენი ძალიან მაგარ დანამაც, რა თქმა უნდა, ვერ ვიტყვი და არც ჩემ სოციალურ ქსელში ესე საჯაროდ არ ვამბობ. ყველას მოვუწოდებ ხოლმე რომ მომწერეთ Instagram-ზე და გეტყვით რა არის, იმიტომ რომ ორ კვირაში სრულად შემიჩერა ცვენა და ნუ აი ამომიყვანა, აი აქ სუპუწები მაქვს მოკლედ და მინდა რომ როგორი ბედნიერი აუცილებლად. როგორი ბედნიერიც მე ვარ, ანუ მეგონა რომ ყველაფერს ვუშველე ჩემ თავში, გარდა ცვენას, მაგრამ ვუშველე. იაკო, ეხლა რა მაინტერესებს ჯცწ, ანუ ჯანსაღი ცხოვრების წესი. რაღაც კუთხით მე ვფიქრობ ამ ხელა ცვლილება, როცა ხდება, მოითხოვს კიდევაც, რომ მე განსაკუთრებულად მიხედო ჯანმრთელობას, რომელიც ამითი არის ნამდვილად განპირობებული, იმიტომ რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი მოიცავს ჯანსაღ კვებას, სრულფასოვან ძილს, სწორი რაოდენობით წყლის მიღებას, ფიზიკურ აქტივობას, ხო? აი ეს მთელი ბიუთი რეჟიმი, რასაც ქვია. შენ შემთხვევაში რა ხდება? ამ ჩამონათვლიდან მე ვარ ადამიანი, რომელიც ზოგადად ვარ ზარმაცი, ძალიან მინდა, ან მართლა იხარი რაღაცა ადამიანი იმას რასაც თქვენყვებით ვერ მიახსენებია. არა, ის რაღაცა პერიოდი იყო, რომ აი რა, არ ვიცი, რაღაც გადამეკეტა თუნში. ძალიან მინდა რომ ვივარჯიშო რა, მართლა გულით მინდა რომ ვივარჯიშო, მაგრამ აი ვერ მივედი დარბაზამდე რომ ვივარჯიშო, იმიტომ რომ ჩემს ხელს ამ პერიოდში ყველაზე ძალიან ჭირდება ვარჯიში, იმიტომ რომ აი გუნდა მეთქვა. ხო, აი ფეხებზე სადაც არ გამიკეთებია მაგალითად პლასტიკური ჩარევა და მხოლოდ და მხოლოდ ეხა ვარ დამოკიდებული აპარატურულ ამბებზე, მე რო აი არ ვიცი, ორი თვე ვივარჯიშო, აბსოლუტურად სხვა ფეხის, კუნთი, მაღნაგობა, ყველაფერი სხვა მექნება, მაგრამ ნუ აი ვერ მივედი. მოდი, აი როგორც თქვი, რომ ჩემ გამომწერებთან რაღაცნაირად პირობას რო დავდო, მოდი აქ დადები. იცი რა, ვერ ვდები მე ისე პირობას, რასაც ვერ შევასრულებ და მე აღარ მექნება ნდობა, რასაც შენი ზახი რო აგერ ფუფა რომ ენდობა ყველა დადებულ ვიდეოზე. თუ ვერ შეასრულებ, არ დადო მართლა. მაგრამ აუცილებლად მივალ სადღაც იქამდე რომ მეც დავიწყებ. 10 წამი თუ ერთი კითხვა არ მინდა ხელი შეგიშალა ხომ რუბრიკაში, მაგრამ აი დასაწყისშიც რომ ყვებოდით, რომ აი სულ უნდა რეჟიმში იყო და აკონტროლო შენი თავი, ეს ხო რაღაცა გარკვეულწილად სტრესთან არის დაკავშირებული, რომ აი როგორ შეიძლება სტრესის გარეშე გეტყვით, ჩემთვის მინიმალური სტრესით მოხდეს ეს რამე ჩემთვის ყოველთვის იყო სტრესი აკრძალვა. ანუ აი მაგას როგორც კი მეტყვით რომ 100 გრამი წიწიბურა უნდა ჭამო, გავალ და 1 კილო ღორის მწვაც შევჭამე გემრიელად. ანუ როგორც კი ჩემ თავს ვუთხარი რომ არაფერს არ ვგრძალავ, ნუ რა თქმა უნდა კალორიული დეფიციტი არის ერთადერთი საშუალება, რითიც შეგვიძლია რომ დავიკლოთ.
ყველაფერს ვჭამდი და ვჭამ, ოღონდ ვიცი რამდენი. აი აბსოლუტურად ყველა კერძი შემიძლია ვჭამო ნებისმიერ ადგილ, ხო შეიძლება რესტორანში ვართ და ეხა იქ წიწიბურას ვერავინ ვერ მოგიხარშავს და მაწონს კიდეზე. აი ეგენი არ მესმის რა, აი ამდენი, იმიტომ არის რომ მე იმატებენ ძალიან მარტივად. აი მეც თქო მგონია რომ ეს არასტრესული მეთოდი უნდა იყოს ჩემს ვლოგებში და TikTok-ზე რომ რაღაცა კერძს ვამზადებ და იმ დღეს გავაკეთე მაგალითად რაღაცა ქათმის შნიცელები, რომელსაც მაიონეზი მოვასხი, პამიდორი და ყველი და მე გამოვაცხე და ანუ მაი ისეთი მიქნეს მე ანუ ამას ვიღებდი და ამითი დავიკელი და თუ გჯერათ წამომყევით თუ არა და მოიხარშეთ ციციბურა. იაკო, ეხა აპარატურულ პროცედურებზე მინდა გკითხო რა. ისევე ამ პროცესს მოყვება აი ესეთი პრობლემები, როგორიც არის სტრიები, როდესაც კანი გაიჭიმა და მერე პატარავდა და გასკდა და ასე შემდეგ. ცელულიტი, რადგან არასწორად ლაგდება, ამ შემთხვევაში ცხიმი და ასე შემდეგ. აი ამ ორ პრობლემას რამე აპარატურული პროცედურა შველის თუ გაქვს რა თქმა უნდა ეს გამოცდილება. გეტყვით, ვინც არის ჩემნაირი დღეს და ამ წუთას ეხლავე შემიძლია უთხრა რომ აპარატურულ პროცედურებს თუ მიმართავენ დღეს და ხვალ შედეგი არ იქნება. თუმცა აქაც ვიპოვე ისეთი აპარატი, რომელსაც აი იმ წუთას შედეგი. ანუ ძალიან შემთხვევით, მე მგონი კიმ კარდაშიანს ედო სტორი ამ აპარატს იკეთებდა და იმ წამს დავიწყე გამოკვლევა, რომ საქართველოში ნუ თუ არსად არ არის ეს აპარატი და აღმოჩნდა, რომ ერთ-ერთ ესთეტიკის ცენტრში არის და მის მერე ვარ მათი ესე მომხმარებელი კონკრეტულად ამ აპარატზე და კიდე სხვა რაღაცებზე, მაგრამ ანუ არის რა Onda Pro შეუძლიათ რომ გაიკითხონ არის საოცარი აპარატი რომელიც აი რომ დაწვევი და თქვათ სახეზეც კეთდება და სახეზე კეთდება და ლიფტინგის ამბავი აქვს და იმ წუთასვე აი ნახევარსახეს რომ გაგიკეთებენ სარკეს მოგცემენ ეს და ჩაიხედები და მიხვდები რომ ეს სახე აი ესე გაქვს რა და ეს არ რჩება იმ წუთიერ ეფექტად არამედ მოყვება ეს კეთდება 4 კვირაში ერთხელ და მთელი 4 კვირა მიდის ეს პროცესი იმიტომ რომ ჩემს ძველ აი თქვენთან სტუმრად ვიყავი სხვა ფოტოებს რო გადახედოთ, აი აქ მქონდა ძალიან ბევრი ესეთი ფარდასავით დაკიდებული რაღაც ნაოჭივით, იმიტომ რომ ნუ ამხელა წონის შემდეგ კი და აი ამან ქნა ეს და შემდეგ კეთდება სხეულზე უკვე სხვა თავაკით, რომელიც კონკრეტულ ზონებზე კეთდება, ცხიმის წვარი, ლიფტინგი არის და ნუ მთელი ამბავი. მაგრამ 4-5 პროცედურა მაინც არის საჭირო, რომ შედეგი დავინახოთ. ზოგადად აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე, აი დისციპლინა, როდესაც პროცედურა, თავისი მთელი ინსტრუქციით გეუბნება, რომ აი ეს ამ ინტერვალით, ამ რაოდენობით უნდა გაიკეთო, ეს თუ არ გაიკეთე, იმაზე საუბარი რა შედეგი ქონდა, აზრი არა აქვს და ბევრი ვერ მიყვება ხოლმე და ამიტომაც შედეგს კარგად ხო, ნუ აი ერთ პროცედურას რო გაიკეთებენ და არ მომეწონა, ვერ ხვდები რა არ მომ. ნუ ალბათ არ მოეწონათ ადამიანი ვინც უკეთებდა, იმიტომ რომ აი რა უნდა გაიგო ხა ერთ პროცედურაში, რა არ მოგეწონა. იაკო და შენი გამოცდილებით მესმის რომ უნივერსალური რჩევის გაცემა შეუძლებელია, მაგრამ აი ყველაზე ხშირი და ყველაზე დიდი შეცდომა რა არის, რასაც ადამიანები უშვებენ წონის კლების შემდგომ პერიოდში. იმიტომ რომ ამ პერიოდს ახლავს ფსიქოლოგიური შიში, აი წონის უკან დაბრუნების და აი ამ შიშის დროს რაღაც ზოგი ზედმეტობაში გადადის, ზოგი პირიქით რაღაც პირველი რაც არის, აი რაზეც ვილაპარაკე, რომ ძალიან ნაკლები შეზღუდვებით, იმიტომ რომ უკვე ამ პერიოდში ხარ სტრესში და ერთი სული გაქვს, რომ ეს რაღაც 10 დღიანი კურსი და 2 კვირიანი კურსი დაამთავრო და მე ეგრევე გადადიხარ ჭამაზე უკვე ჩვეულებრივ კვებაზე, რაც ავტომატურად ნიშნავს, რომ იწყება წონის მომატება. პირველი უნდა იყოს ის, რომ რა თქმა უნდა რაღაც შეზღუდვები უფრო დროებში უნდა გქონდეს, მაგრამ არ უნდა შევზღუდოთ, აი 2 თვე რო არ შევჭამთ მაგალითად პურს, როგორც კი მე პურს მივიღებთ, აუცილებლად ჩვენ სხეულს დაიწყო. ყველაფერს ვიღებთ ცოტ-ცოტას და აუცილებელი არის კიდევ ის, რომ ყოველთვის უნდა ვაკონტროლოთ წონა. მე მაგალითად არ მახსენდება დილა, ნუ თუ ქვეყნიდან არ ვარ გასული ან ქალაქიდან, რომ დილას სასწორზე არ დავდგე და ჩემი თავი არ გავაკონტროლო. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო და ბოლოს ვასრულებთ ერთი კითხვა ძალიან მოკლედ, ვისაუბრეთ იმაზე, რომ შენ ძალიან ბევრი გისმენს, შენ ვის უსმენ ერთი ადამიანი?
იცი რა, ყველას უსმენ. აი, ვითვალისწინებ ყველას რჩევას. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა დიდი თქვენ მოწონებაზე.